რეკორდების ფედერაციაზე თამამად შეიძლება ითქვას, რომ 2015 წელი აქტიური მუშაობით დაიწყო და ახალ რეკორდსმენებსაც სანთლით ეძებს. ძებნისა და ძიების შემდეგ კი ასეთ სასახელო ათლეტს პირდაპირ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიაგნო. ეს ლეიტენანტი ვახტანგ ლუქუნიძეა, რომელმაც პირველად სარეკორდო ასპარეზობაზე თავი გამოიჩინა და 45 მოძრაობით ეროვნული რეკორდი ეგრეთ წოდებულ ტურნირზე დაამყარა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში გაიმართა სარეკორდო ღონისძიება, სადაც ერთდროულად ორი თანამშრომელი გამოვიდა რეკორდის დასამყარებლად. პირველი იყო ვახტანგ ლუქუნიძე, რომელიც პირველად გამოვიდა სარეკორდო ასპარეზობაზე. მან ეროვნული რეკორდი დაამყარა ტურნირზე მეჯიბრებში, ეგრეთ წოდებულ თავისუფალი სტილით, და შეასრულა 45 აზიდვა, რაც ძალიან სერიოზული შედეგია ეროვნული რეკორდის კვალობაზე და პირველ აღიარებულ მსოფლიო რეკორდს ჩამორჩება მხოლოდ 5 ერთეულით. აი რა შეეხება ჩვენი სიუჟეტის მეორე გმირს. ეს მაიორი იოსებ ხუციშვილია, რომელმაც მსოფლიო რეკორდი ამობრუნებულ მტევნებზე დამატებითი ტვირთით აზიდვების შესრულებაში დაამყარა. რაც შეეხება იოსებ ხუციშვილს, კარგად ცნობილია საერთაშორისო მასშტაბით თავისი მსოფლიო რეკორდებით. დღეს კიდევ ერთი რეკორდი შემატა თავის, ასე ვთქვათ, რეკორდების სიას, დაამყარა ურთულესი რეკორდი ამოტრიალებულ მტევნებით და სიმძიმით აზიდვაში. ეს რეკორდი ეკუთვნოდა ბრიტანელ პერი დოილს, რომელმაც 38 მოძრაობა შეასრულა ერთი წუთის განმავლობაში, და სოსო ხუციშვილმა წარმატებით გააუმჯობესა მისი რეკორდი, შეასრულა 55 აზიდვა. სამი თვე მზადებოდი ამ რეკორდისთვის. ეს არის მსოფლიო რეკორდი გინესის, რომელიც 2011 წელს დაამყარა ბრიტანელ სპორტსმენმა. და რა ვიცი, ძალიან რთული შესრულებელი იყო და ამერთის კალობით დაამყარა ეს რეკორდი. და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს ხარდაჭერისთვის. ჰერაკლეს მკლავის მოქნილობა, აქილევსის ამ შემთხვევაში წვივების სიძლიერე, შერლოკ ჰოლმსის გამჭრიახობა და ჯანსაღი ცხოვრების წესი. ეს ალბათ რეკორდსმენების საიდუმლო რეცეპტია, რომლის დაცვის შემთხვევაშიც თქვენ ძალიან მარტივად სარეკორდო შედეგს მიიღებდით.